2017 წელს ახალგაზრდა იურისტებისგან დაკომპლექტებული კომპანია გზა თავისუფლებისკენ შეიქმნა და უკვე მეორე წელია, რაც სხვადასხვა ტიპის იურიდიული მომსახურებები შეემატა. ესენია აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს ადგილობრივ საბჭოსთან შუამდგომლობა. საბჭოს უარის შემთხვევაში პირველ და მეორე ინსტანციაში გასაჩივრება. დაზარალებულებთან პრობლემების მოგვარება. მსჯავრდებულის თანხმობის შემთხვევაში კომპანია დაგეხმარება სტრასბურგში ჩივრის გაგზავნაში. კომპანია ნათია ცაგარეიშვილმა ჩამოაყალიბა და ეხმარება მსჯავრდებულებს უდოს კომისიის მიმართვაში, შემდგომი უარის შემთხვევაში გასაჩივრებაში. ჩვენ ვიყენებთ ყველა სამართლებრივ პერკეტს, რათა დავითვალოთ მსჯავრდებულების უფლებები, გამოვიყენოთ ყველა სამართლებრივი პერკეტი, რათა ვიბრალოთ მათი თავისუფლებისთვის და მათი უფლებების დასაცავად. უდოს კომისია ეხმარება პატიმრებს საშელახსრულების დაწესებულებაში. ჩვენი მთავარი მიზანი ისაა, რომ დატოვონ პატიმრებმა საპატიროები. Თუ რა თქმა უნდა ისინი აკმაყოფილებენ კონკრეტულ კრიტერიუმებს და დაუბრუნდეს სრულფასოვან ცხოვრებას. ჩვენი მომსახურეობა ხელმისაწვდომია ნებისმიერი პატიმრისათვის, გვაქვს მინიმალური მომსახურეობის საფასური. თუ თვლით, რომ გჭირდებათ ჩვენი დახმარება, მაშინ დაგვიკავშირდით. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ თქვენი უფლებების დასაცავად და თქვენი თავისუფლებისათვის. ჩვენ უკვე შევძელით და გვყავს ერთი პრეცედენტი, ბატონი ჯონი, რომლისთვისაც ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ, თუმცა დღეს ის ოჯახშია თავის შვილთან ერთად და აგრძელებს ჯანსაღთა სრულფასოვან გარემოში ცხოვრებას. ჩვენ ესევე შეგვიძლია მომსახურეობა გაუწიოთ არამხოლოდ ქართულად, არამედ რამდენიმე ენაზე, კერძოდ აზერბაიჯანულად, რუსულად და ინგლისურ ენებზე. ახალგაზრდა იურისტების შესახებ მე გავიგე ერთ-ერთი ჩემი ახლობლისგან, შემდეგ დაუკავშირდი ტელეფონის ნომერზე და ამათი დალისხმევით და ამათი დახმარებით მიზანს მივახდიე. ეს ახალგაზრდები დამეხმარენ როგორც დაზარალებულებთან მოლაპარაკებაში და თანხმობის დაწერაში, ასევე გასაჩივრებაში, სასამართლოში ჩემი უფლებები დაიცვეს და დაუბრუნდი ჩემ ოჯახს და დღესდღეობით ბედნიერი ვარ ამ ახალგაზრდების დამსახურებით. ასე რომ მე გირჩევთ, რომ დობა გამოუცხადოთ ამ ახალგაზრდებს, მიადოთ თქვენი ბედი მათ და ისინი არ დაგაღალატებენ.